წელიწადში 2400 ჯერ. კვირაში 44 ჯერ. დღეში 9 ჯერ. ყოველ 48 წუთში აქ ბანკს ძარცვავენ. ეს საბანკო ძარცვების მსოფლიო დედაქალაქია. ლოს-ანჯელესი. ძარცველებზე ნადირობა. ფილმს წარმოგიდგენთ აჭარა.com-ი. გახმოვანებულია აჭარა.net.com-ის მიერ. გარდენა, სამხრეთ ლოს-ანჯელესი. 5:14. არა, არა, ძმაო, გთხო, არ ისროლო. არ გაინძრე, ნაბიჯვარო. იარაღს ხელი არ ახლო. 31-70 ძარცვაა. ამ იარაღში ჯავშანგან ტარი ტყვიებია, სულელურად არ მოიქცე და მათი გამოყენება არ მაიძულო. აქსელერატორის საწერფულს ფეხი მოაშორე. კარი გააღე და მანქანიდან გადმოდი, თორემ ძალით გადმოგათრევთ. ახლა მე მეთქი. არა. არაპირებ გადმოსვლას. კარგი. როგორც გინდა, მიდი. რეჯენდაბას აკეთებ. იარაღის ამოღებას ცდილობდა. უბრალოდ ყავა და აქცია. ჯენდაბა, გარდენა 30 წამი, გასაგებია. სრაფად მიდი. მზად არის. გამოიყვანე. დრო აღარ გვაქვს. მოემზადეთ. კონტაქტი მარჯვნივ. წავედით, წავედით. მარცხნივ. ყურადღებით. დისპეჩერო 1097 ადგილზეა. წეცხლი გაგვიხსნეს. ჯანდაბა. ჯანდაბა. აკვარ, აკვარ. წავედით, წავედით, წავედით.
ეს რა ჯანდაბა იყო? მოკლეს? არ ვიცი, მხოლოდ ის დავინახე, რომ ბოსკო მიატრევდა. მეორე მარცხენა შესასვლელი გვირაბში. გვირაბის გავლით წავიდეთ. დოტიზე შეუხიეთ მარჯვნივ. იარაღი შემოწმე. შემთხვევითი გასროლები არ მინდა. მას რატომ უყურებ, რეი? შენ გელაპარაკები და არა მას. რა ჯანდაბა გააკეთე? კიდევ რა გააფუჭა? ვინმე ხომ არ მოგიყვანიათ? კუდი ხომ არ გყავდათ? მარკუსის დაჭრეს. ბარძაყის არტერიაში. მაშინვე მოკვდა. ვიცოდით, სადაც მივდიოდით. ჩვენ გადავრჩით, მორჩა. იქ დაბრუნდი. შეამოწმე, ვინ მოახდინა რეაგირება. შერიფი თუ მივიდა გადავრჩით, მაგრამ ცენტრალური განყოფილებიდან თუ მივიდნენ, სერიოზული პრობლემები გვექნება. ყველაფერი რიგზეა, GPS არა აქვს. ძველი მოდელია, მარტივად გავხსნით. უნდა შევაკეთოთ, რათა სუფთა იყოს. კარგად ხარ? ახლა ჩვენ პოლიციელების მკვლელები ვართ. საშინელება იყო. დაბა? რა ხდება? დილომშვიდობისა, კოლეგებო. გამარჯობა. ეს ცუდი ბიჭია, არა? იმიტომ, რომ შავი ჯავშანჟილეტი ასვია, დაჭრილია და ეს წინაღი უკეთია. ძალიან სასაცილოა. ვინაობა დაადგინეთ? რთული ღამე ქონდა? კი. სხვა ეჭმი დანილი? რაღა ძალიან ცუდად გამოიყურები. შესანიშნავად გამოიყურება. პროწეულის ვენის დალევა დაიწყება, პარასკევს შარდის ანალიზს გვიკეთებენ. ხუჩაბაც. თქვენ რა, მთელი თვის განმავლობაში მცენარე უწვენებს ომდით? დაიწყო. თუ იქნება, ჩავაბარებ. ძალიან მშია. ხუჩი რამდენიმე დონატია, არ მგონია სისხლი დასრულიყო. კარგი, რამდენი დაღუპულია? შესანიშნავი დონატებია. ეს საზრდოა, მეგობარო. ოთხი მკვდარი, ექვსი საავადმყოფოში ალბათ გადარჩებიან. ჯანდაბა. საუზმის დროს დაესხნენ თავს, სატვირთო ალყაში მოაქციეს. ეს სულელი იმის გაკეთებას აპირებდა, რისთვისაც ხელფას უხდიდნენ. ჯავშან გამტარი ტყვეებით ფანჯარა გატეხეს და მძღოლი გამოიყვანეს.
სატვირთო წაიყვანეს პოლიციამ ისინი აეროპორტთან დაკარგა. მარშრუტი იცოდნენ. ეს საერთჩიეს, რადგან აეროპორტთან გადიოდა, იცოდნენ, რომ აკრძალული საჰაერო სივრცის გამო ერთფრენებს ვერ გამოიყენებდნენ. იშვიათი ნადირი ყვავს, ბიჭებო. სატვირთოს მფლობელს ელაპარაკეთ, რა წაიღეს. ბანკში მიდიოდნენ ფულის ამოსაღებად, სატვირთო ცარიელი იყო. საერთო ცარიელი? უბრალო ჯავშან მანქანა მოიპარეს? ხო. ფეიერვერკი რატომ მოაწყვეს? როგორც თქვეს, კურიერმა იარაღის ამღება გადაწყვიტა და დაიწყეს. გენიალურია. მანქანაზე რა დაადგინეთ? ვერაფერი. ვინ ნომერი წაშლილია, ნომრები მოპარულია, ანაბეჭდები არ არის, სტერილურია. კრიმინალისტებთან წაიყვანეთ, ყველაფერი შეამოწმონ. ჯანდაბა. ეს იდიოტები ღამაკლდა. დამაზღვევთ? არა, შენთან არიან, ბრო. მადლობა. კარგი, თვითმხილველი დონატების გამყიდველია. დაინახა, როგორ უყურებდნენ მას, მაგრამ რატომღაც არაფერი დაუშავეს. სათვალთვალო კამერებიდან ჩანაწერები ამოიღეთ და ნომრების შემოწმება სცადეთ. სატრანსპორტო სამსახურს დაუკავშირდით, ყველაფერი შეაგროვეთ და ოფისში შევხვდებით. და წყეული სატვირთო იპოვეთ. დიდი ნიკი, ჭეშმარიტი განგსტა პოლიციელი. მძრეველა ბობი. ჩოგბურთის თამაში მოასწარი? კი. სიმპატიურად გამოიყურები. სადის შოვე ასეთი შარვალ კოსტუმი? იქ არა, სადაც ჩემ ყიდულობ. ასეთებს ჩემი ჯიბე ვერ წვდება. როგორ ხდება ადგილობრივი შერიფი უმაღლესი მოდის მიმდევარი? ამას გულისხმობ? ხო, არა, ეს ნაგავია. აი შენ კი? აქ ძუძუები ჩანს. ამის გამო ვარჯიშსაც დაიწყებდი, არა? მისმინე ნიკ, არ შემიძლია, დრო არ მაქვს. და კიდევ ძალიან ადრეა შენი იდიოტური ხუმრობებისთვის. დანაშაულის ადგილზე დონატი რატომ დააგდე? არა, არ დამიგდია. დააგდე, მართლა? მაშინ შემეშალა. მეთანხმები, არ მომწონხარ ნიკ. და ის თუ როგორ ხელმძღვანელო პოლიციას. ეს რა შუაშია? მე მომწონხარ. იმას თუ არ ჩავთვლით, რომ ვეგეტარიანელი ვეგანი. მე ვეგანი ვარ. ვეგეტარიანელები ძის პროდუქტებს კარგი ვიზიარებ. აქ რას აკეთებ? ფული არ მოუპარავთ, ფედერალური საქმე არ არის. ჯერჯერობით. დრამატულ პაუზას იღებ? დიდი, და საშიში ლეიტენანტი ხარ. ვიცი, ვიცი. ხო, შეიძლება წავიდე. მამა, ძალიან მშია. პოლიცია მოვიდა ტერიტორიას შემოსაზღვრეს, შემდეგ კი ეს ჯამბაზები მოვიდნენ. ეს ვინ არის, შერიფი? ხო, ალბათ, ამ ჯამბას შეხედე, როგორც ჩანს მთავარი ის არის. გიცნობ? სამხრეთში ფეხბურთს თამაშობდა. ენდო გახსოვთ? ფილიპინელი, რომელიც პოლიციელებმა მოკლეს, კი. ამ პოლიციელმა მოკლა. მტერს კარგად უნდა ვიცნობდეთ. ბანდის უფროსი ვინ არის? ასეთი რაღაცის გაკეთება ორ-სამ ადამიანს შეუძლია. რაში სჭირდებოდა ცარიელი ჯავშან მანქანის მოპარვა? ცუდი ინფორმაცია შეიძლება შეეშალათ. მაშინ რატომ არ მიატოვეს? ავტოპარკებს შევამოწმებ, ყველას. როგორ გაიგეს კაზინოდან ბანკში მიმავალი მანქანის შესახებ? განსაკუთრებით არარეგულარული მარშრუტის შესახებ. როგორ? ალბათ შიგნიდან გაჟონა ინფორმაცია. ჯანდაბა. ეგ რაღაც მომიმზადე. კარგი, ინფორმაციის გაჟონვა საიდან? კაზინოდან, ბანკიდან, ფედერალებიდან, წყეული დონატების მაღაზიიდან თუ საიდან? მერი მანზე რა სიტყვი? დიდი ხნის წინ წავიდა? რვა თვის წინ. რვა თვის წინ? წყეული სატვირთო უნდა ვიპოვოთ. ამ ვილსონთან კავშირი ისევ გაქვს? კი. რომელიც მერიმენთან მეგობრობდა. მაშინ რომელ ბარში მუშაობდა? ჰობრაუში. ზიგის ჰობრაუ. მე სტუმრად.
Wi-Fi? Ara. Ჯობია ვიდეოები ნახოთ. მადლობა. Wolfgang. მომისმინე. დონი ნულზე ვარ. არა ვუშავს. ჩამწერე კარგი? რა თქმა უნდა. ნახლავე. მადლობა. გამემშვიდობისა. დავასრულეთ? კი, რა თქმა უნდა. ფულსა და ქალებს გაუმარჯოს, რომელიც არ გვაქვს. ყველა შეკვეთას როგორ იმახსოვრებ? ჩემი სადაზღვეო ნომერიც კი არ მახსოვს. დიდხანს ვარჯიშობდი. ყველაფერს ვაკონტროლებ, ჩემი რთულიში და სამზარეულო მაქვს. კარგი, წასვლის დროა. დავასრულებთ. ცოტაც რა. აბა რა, ზიგი მომკლავს. ჯანდაბა. საჩუქარი. ჩაი? წინაჯერზე მოგეცით. ხო, წინაჯერზე მომეცით. ყოველ ჯერზე ერთი და იგივე საკეთებთ. ო, რა თქმა უნდა, ცხოველები არიან. ხურდა გინდა? შენთვისაა, ფროილენ. მადლობა. ან ყოველთვის ამდენი პოლიციელია. არ ველოდი მათ ნახვას. ო, ხშირად არიან აქ. იაფასიანი სასმელი გვაქვს. გასაგებია, თუმცა ბევრი ბნელი ისტორიის მქონე კლიენტიც ჰყავთ, არა? ო, აქ ერთგვარი ნეიტრალური ზონაა. როგორც რიკის კაფე, კასაბლანკაში. ალბათ ბევრი ისტორია მოგისმენია. რამდენიმე ჭიქა დაუსხი, სტეიკი მიუტარე, გოგონები მიუყანე და მის ყველაზე ბნელ საიდუმლოსაც გიამბობენ. ხო, მართლა ასეა. და შენ? ბევრი გოგო ყავს აქ. გამოტყდი. სამუშაო მჭირდება. ო, გაგჯიმავდი. უმრობ. კარგი. მივდივარ. შეხვედრამდე, ძმაო. ხო. კიდევ შევხვდებით. Ройлен, Раджан Дабас. О, мис Дедац. როგორ ხარ, განგსტერო? ფროილენ, გაიგო ძე? და ჯეკი, დროზე. ასე ნელა რატომ მოძრაობ, ნიგერო? მინდა რომ აქ დარჩე. ხო, ზუსტად. ბორაჩო. გონი რაღაც გეშლებათ. შარვალი, ცოლი რატომ აქვს? თუ შენ და შენმა ბიძია ტომ არამედ ჩაიდინეთ მორჩა, მირჩევნია მომკლად. უბრალოდ ჩაიფსი, ძმაო. ხდება ხოლმე. მოსაწესრიგებლად გოგონები გაუშვი, ასე რომ არ ინერვიულო. მაგრამ ჩემგან რა გინდათ? ვიღაცაში გეშლებით, ის არ ვარ, ვინც გჭირდებათ. რა თქვი? ის არ ხარ? არა, ყველაფერი სწორად გავაკეთეთ. ასეთი ჭკვიანიც ნუ იქნები.
Մանկանիս մոպարույստույս չուրմետի ծլիս ասակշի դագաբատ իմնես, գագասամարդլես ռոգործ զրդասրուլ է։ Վիցի թու ինձ խար, առագան զրախ կլոլովիստույս աշջել սիղտիտի կալիպորնի սիստորի աշխոլազ է դիդիս իչկարից գադաճար Ուտ խարիրոմ սիչքարի շեզ ուտույս նիշնեմ իվերջեմ ամչնի է։ Մոմցոնս, մե գուստա։ Չեզ լբա պատարապենի սիգաքս մագրամ, ծխե ուլի ստելի գաքս մեկո բարո։ Կարգի գոգոն է բոմ, ծասլույս դրովա։ Ոլա պերի շիակրով Մոմիս մինեմ ռբոլ էլո, որջեր խան նասամարդլևի, թու ալեպշի մի գուրերոց ագելա բարակեբի։ Սաշխապեշի անալուրի սեկսիս գան էրդի շեցնում մգա շորեպս։ Ոլ դէ, դիդիխնիս գան մոլու բաշի։ Պիրադա չեմ թույս Ես տիպի զոգ ջր բարջի մոդի ոդա, ռամդեն ջր մեմ նախ եմ ագրամց արմոտ գնաց հարմոգս։ Միցի ես հա արիս։ Ես իմաս նիշնավսրոմ ծևրի վար։ Բանդիս, նագրամ, չու են նիշնեմ է գոգս, ես իմաս նիշնավսրոմ դագերխա։ Արիտ խու է բա։ Նեբա մոմեց է գիտխո։ Մատ գավարդ, վինց չող լեբրույու կապատ իմրեմ սբորգի լեպս գադևս դա գանգոպիլ է բաշի մի գավխար։ Գիտխո դա գիսույի դիոտո։ Արա, հար գավխարդ։ Կո, զուստատ։ Ու բրալդ գեսուրիտ։ Նակ լեբի դոկու Ասերում միտ խարի։ Հաջան դապս ակետև դիմ ջգովշի։ Շեն պատարախար։ Իս բիճավիկի ձալիան ծուդեբի արիան։ Շեսանիշնամի կուրդեբի մագրամ նամդուլի կրիմինալեբի։ Հազը շեից լավայլ բարագար մերի մենց չեն թաներտատ լուդիս դալևիս դրոս, սամուշահոզ է, հոբրավուս գաղիդվա, պուլիս նացիլիս դատովեպա, դա նացիլից խոա բիզնեսի սամոցղեպաս ապիրը, գոնյարում ամս դավի ջերեպ, առա Արույցի, ռաջգուպ զելա բարակով, ուբրոլդ իմ բարշի դադի սադաց մուշավով, գաչերդի, ուբրոլդ գաչումդի։ Գեղ ոպատես ուալա պերիսիս ուլելի է, մոմից մին է նաբի ջորում, պեղ խեպզակ գիտի խար։ Մերի մենի ջգուպ չի խար։ Մատան, սակ մեկ կոնդա։ Դա այց գեպլ ապարախս։ Կի, խտխով։ Ջան դաբա։ Ձղոլի վար, ու բրալում ձղոլի։ Չեմ պյուսի առաղի արմողությատ, մա ծակ մեր պշի արվեր է ոդի։ Հտխովեցրոմ սաճեստան դավրջեն ինլի խավիտա դավրջի գիտեց, մորջա։ Ջան դաբա, ռաշի շիրդեմա մերի մեն սարի էլի սատույրթոս մոպարվա, արույցի, չեմ թույս առապերի ուտքոնդ, ռացու պրոցոտա այցի մի թուպրո կարգատ գծինավս, շեգից լիատ ծից ռույս դետեկտորս դեշ եմ ամոցմոտ, ծխեղուլ պոլի գրապս էր ազեց գինդատ, Հարցիս է ծուդի շող ույղո։ Գարգի սա չէ խուդի մաս։ Ամիտ հասմի միղեպ։ Հասմի միղեպ։ Ու պիրվել է սատ տավի սուպլ է բաս։ Շեմ դեկ։ Ակ։ ծուդի բիչի շեն արխար։ Չու են ուարդ։ Հրամ դեն մետ հիսցին։ Բարշի շեմ ույդնեն, դա սասմելի շեղ ու կետես։
საუბარი წამოვიწყეთ. ეს ჩემი ბიჭია ბასკო, ჩემი ძმა. ციხეში ერთად ვიყავით. კარგად ატარებს. კარგი. დონი, ტრანსემის რბოლის შესახებ უამბე. ტრანსემში მონაწილეობდი ერთი სეზონი. რა ერქვათ? ჰავაელი. მას ბოსკო, ახლა თეთრი ტიპი. აგრე მსახურობდა, ახლა კი ელექტრიკოსად მუშაობს. უთხარი, რომ ფული მჭირდებოდა და სამუშაო მომცა. ვინ? მერიმენმა? მერიმენმა. Ray Merriman. De onda muchacho arriba la mano, caballo moreno penetra tu barrio, le enseño a hacer un rock back frente. Is between us. Marcus Maga მოგზავნა. ობრაუსთან ერთად მუშაობდნენ. ამბობს რომ ეს საიტში ერთად იყვნენ. თქვა რომ ეს ნიგერი მაგრად ატარებს. კარგი. შევამოწმოთ. ძალიან ჭკვიანია. როგორც ვიცი, ციხიდან ახლახანს გამოვიდა. მზად ხარ, რეი? 514. მოდი, შემოტრიალდი. შეხვედრამდე, რეი. არა მგონია. კარსონში. იმ ჰავაელს სახლი აქვს. დონი, როგორ ხარ? შესანიშნავად. გამომყევი. როგორ ციტყვი. გამარჯობა. დონი, ლუდი? კი, მადლობა. ესე იგი, ეს საიტი ჯეკი? კი. პარასკევობით საუზმეზე რა ქონდათ? მომენტის ზომის ბლინები, სამი ცალი. საიდან ხარ? ჰოუტორნი. დარება შეგიძლია, არა? რა თქმა უნდა. წავედით. ჯობია ღვედი გაიკეთო. მოვეწონე. ერთ კვირაში კი პირველი დავალება მომწეს. სტადიონზე კარგად გავერთეთ. Pico, Filalo, Vaves. ერთი არის. დანიშნული პაკეტების გარდა ყველაფერი დაემთხვა.
Идеалурат. Ак бევრი пуля, бро, их надо შესვენება ავიღოთ. Серьёзულად? 30000 სქონა და სიცოცხლის ბოლომდე დამალვაგირჩევნია თუ 300000 უფთა ფულის ქონა. Убрал два зустеп. I'm just saying. Ჩვენი გზები წავიდეთ, სანამ გვიანი არ არის. Тут гинда даймале. Ეს გახურება. Карги. Ჯანდაბას, საქმე შეუდგეთ. What happened? Пульс рамовида. Არ ვიცი. They don't tell me. Არ უთქვამთ. იშვიათად მელაპარაკებიან. ვისაც ბევრი რამ აქვს და სამალი ბევრს არ ლაპარაკობს. დაპატიმრებული ვარ თუ წასვლა შემიძლია. ცხოვრება ჩვეულ რითმში გააგრძელე. დაგიკავშირდებით. მეგობარო, პირველ ცენტრალურზე 8-ზე იყავი, არ დააგვიანო. Умерто. Сашина, что машина? Масе агар гаагето. Шен разагадеб. Зарабис история сасуптавеб. Фон? Телефони? Шен ра. Хомици ром телефонებში ვერ ვერკვევი. Хомици ром телефонებში ვერ ვერკვევი. Карги ра. საყვარელო, აუცილებელია დილიდან მე დავიცხოთ. დილის 6 საათია. საათი ხავე. სამუშაოზე, ვინმე სუთოთვალებდი, ნარკო დილერებს დაცოვდი, სტრიპტიზი ორი სუნამოსუნი ამდის. ბუნებრივია, სამუშაოზე ვიყავი. ცუდი ბოძი ხარ, გუშინ ძალიან ცხელი იყავი. სასაცილოა, რადგან ეს მე მომივიდა. მართლა ძალიან ცხელოდა. ეს სამუშაოს ნაწილია. Чай соре да მე მომწარე. Who does that? ვინ არის? ეს ერთგვარი ხუმრობა იყო საყვარელო. ეს ის არ არის, რაც ჩენგონია. წუხარ. მეც. Да и достан мне дверь стумрат, радган мама сахлши сам шау акс. Замуди. Мой саде, шечерди. Ак хма ури икнеба. Деб. Деб. Эс чайцы. Расакатеб, деб.
რაჭანდობა საკეთებო. აქ ხმაური იქნება. მამა ჩვენთან ერთად წამოვა? არა, მამა ჩვენთვის დრო არ აქვს. სერიოზულად, საყვარელო. დედა ამას არ გულისხმობდა. მოდი საყვარელო ჩემთან, მოდი. დედა ამას არ გულისხმობდა. ამის თქმა არ უნდა და კარგი? წამოდით. შესანიშნავია. შესანიშნავია. ჩემთან მოდი საყვარელო. ახლა მის გაკეთება არ შემიძლია, მაგრამ მოგვიანებით მოგაკითხავ, კარგი? მოდი, ჩაგეხუტები. კარგი, წავიდეთ. ცოტანელა არ შეგიძლია? წამოდით, მამას დასვენება სჭირდება, ძალიან დაიღალა. ხომ ასე? დებ, დებ. დებ, შეგიძლია ორი წუთით მოითმინო. ფრთხილად. წამოდით. დებ. შეგიძლია დამელოდო. კარგი. ჩასხედით. პატარა სადგილი უნდა დაუთმოთ. საყვარელო, ყველაფერი კარგად იქნება. აი ასე. ახლა შენ ჩაჯიგი. ჩანთები აქ დაიწყო და დასმიხედა. სულგაგიჟდი? შესანიშნავ მაგალითს აძლევ ქალიშვილებს. სამაგალითო მამა ხარ. ხო, მაგრამ. შესანიშნავია. ხო, მაგრამ ისინი ჩემი შვილებიც არიან. იდეალური მამა ხარ. ვინმე დიდ პენისიან კაც ვიპოვი, რომ წესიერად გავათავო. დებ, დებ, მოითმინე, ეს არ გააკეთო. გთხოვ. გთხოვ. ყველაფერი კარგადაა, საყვარელო. მომშორდი, ნიკ. მომშორდი. გაეთრია ქედან, იდიოტო. უსინდისო. გაეთრია, გასაგებია. გაეთრია მეთქი. არ მოგვიახლოვდე. აღარასოდეს. კარგი, კარგი, როგორც იტყვე. დედა კარგადაა. ყველაფერი კარგადაა. შეხვედრამდე. შესანიშნავია. დილამ შუდობის. ბეჭდები შევამოწმე. აღმოჩნდა, რომ მოკლული ლოს-ანჯელესიდანაა. პოსტაში ამოწმეთ. კარგი. მარკუს როუცი ოკლენდიდან. იარაღის უკან ონოტარებისთვის იძებნებოდა და კიდევ ერთი დამთხვევა. ტვენტინიან პლამში მერიმენთან ერთად მსახურობდა. კარგია, მერიმენის ფაილი მომეცი. მარჯვნივ გაიხედეთ. იცით ეს რა არის? ბანკების ბანკი. ფედერალური რეზერვის ფილიალი. ერთადერთი ბანკი, რომელიც არასდროს გაუძარცვავთ. ყველა ახლომდებარე ქუჩას ამოწმებენ. შენობას ორი წუთის განმავლობაში თუ უყურებ, დაცვა გამოვა და წასვლას გთხოვს. კიდევ ერთხელ თუ დაგინახავენ, საქმე უკვე პოლიციასთან გეკნება. კერკეტი კაკალია. ძარცვის 53 შემთხვევა იყო. პოლის გავლასაც კი ვერ ახერხებდნენ. ამიტომაც ჩვენ გავძარცვავთ მას. კარგი, დავიწყოთ. ლაგუნა ნიგელი 2006 წელი. დააკავეს და 2016 წლამდე ვიქტორ ვილის ციხეში იხდიდა სასჯელს. დოსიე მომეცი. როგორც კი ჰოლში შეხვალ, კომპიუტერები პოლიციის ყველა ბაზაში შეგამოწმებენ. პარკინგის ჯარიმებიც რომ კონდეს, ამას პირველი დონის დაცვის გავლამდე გაიგებენ. ყველა თანამშრომელს უკონტაქტო ბარათი აქვს, ეს მათ პირველი დონის ოთახებზე აძლევს წვდომას. სხვა ოთახებში წვდომა მკაცრად შეზღუდულია. პირველი მიწისქვეშა სართული თავშესაფრადაა გადაქცეული. და კიდევ, მისი მეგობარი. ლევო? ლევო. მერიმენთან ერთად მსახურობდა. უფრო მეტიც, ლონგ-ბიჩ პოლის კოლეჯში ფეხბურთს ერთად თამაშობდნენ. ხუმრობ? არა. ცენტრალური დაცვა, ბიუროს ნერვული ცენტრია.
აქ ჯავშანმანქანები მოდიან და ფულს ტოვებენ. ფული წავსაყუთების საცავშიში აქვთ. იქ მუდმივად 500-დან 800 მილიარდ დოლარამდე ფულია. ყოველ მილიმეტრს კამერები, სენსორები და მოძრაობის დეტექტორები ამოწმებენ. Every millimeter of it covered by cameras, sensors and motion detectors. Რა სპეციალიზაცია ჰქონდათ? ეს 29 პალმის კადრების დეპარტამენტის ბაზაში ვიპოვე. ახლო ბრძოლის უნარჩვევები. ორივე შუა აღმოსავლეთში მსახურობდა. ლევოს სპეციალიზაცია ასაფეთქებლები, მერიმენის სამხედრო. ორივე საზღვაო ქეითების განსაკუთრებულ ქვედანაყოფში იყვნენ. მაგრამ ერთი პრობლემაა. ყოველი ბანკნოტის ნომერი ფედერალურ ბაზაშია შეტანილი. თუ რომელიმე დაიკარგება, ეცოდინებათ რომელი. მას მონიშნავენ. სადმე თუ გამოიყენებენ, მიმოქცევაში გავუშვებენ, სოფლიოს ნებისმიერ წერტილში ამ ადამიანის ვინაობას დაადგენენ. კარგი, ბოსკო პეკერვუდი. ჰანტინგტონ ბიჩიდან ასევე საზღვაო ქვეითების განსაკუთრებული ქვედანაყოფიდან. კავშირების ნაწილში იყო, კარგად მსახურობდა, მაგრამ ამორთან ერთად არ მსახურობდა. ის ვიქტორვილში სასოლ ვარჯიშებზე იყო, როცა მერიმენი იქ სასჯელს იხდიდა. ხოლოდ ეს აკავშირებს მათ. დონი წელიწად ნახევარი საზღვაო ქვეითი იყო, შემდეგ წამოვიდა. მგონია, რომ ამ პერიოდში დამეკობრდნენ ეს ნიგერები. მათ მხოლოდ ორი საერთო ინტერესი აქვთ: სპორტი და სამხედრო სამსახური. ყოველ ჯერზე, როცა რეზერვი ბანკისგან დეპოზიტს იღებს, ფულს პირველ რიგში სათვლელ ოთახში აგზავნიან. კუპიურებს სათვლელ მანქანებში ატარებენ. აქ ორი რამ ხდება. უპირველესად დეპოზიტის სიზუსტეს ამოწმებენ. თუ ბანკში შეცდნენ, ამას დებეტზე ან კრედიტზე გადაიტანენ შესაბამისად. შემდეგ კი ახალ და ძველ კუპიურებს ერთმანეთისგან ნაცალკევებენ. მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რეზერვის ბაზიდან ძველი კუპიურების ნომრებს შლიან. სერიული ნომრების წაშლის შემდეგ რეზერვისთვის და მთელი სამყაროსთვის ეს ფული არსებობას წყვეტს. გაუხსნელ საქმეებს შევხედოთ. 2004 წელი. Boller National Bank-ის ზარცვა, Hollywood-ში. საკანალიზაციო არხიდან შევიდნენ. რთულია, გარკვეული უნარჩვევებისა და კავშირების ქონაა საჭირო. გაუხსნელია. შემდეგი, 2005-ში. საცავში ჯავშანმანქანით შევიდნენ და ფული მოიპარეს. ყოველდღიურად 30 მილიონის ოდენობის $100-იანებს ანადგურებენ. 4-დან 5 საათამდე. მათ შრედერში ამუშავებენ. ანადგურებენ. $30 მილიონი. წამებში მტრად იქცევა. შემდეგი ნაგავსაყრელზე მიაქვთ. გამოსადეგარი კუპიურების შრედერამდე მისვლამდე თუ შევაღწევ, შეუმჩნეულად გამოვალთ. $30 მილიონს მივიღებთ, რომელსაც არავინ მოძებნის. Bingo. 2006-ში ლაგუნა ნიგელი იყო. იგივე, თუმცა ამჯერად მერიმენს გაბარიტულმა შუქებმა უღალატეს. 2016 წლამდე სასჯელს იხდიდა და მისი ციხეში ყოფნის დროს რამდენი რთული, კარგად შესრულებული ძარცვა გვაქვს. არც ერთი, მაგრამ კარგად მიდიხარ, გააგრძელე. დონატების გამყიდველი, მან ყველაფერი დაინახა. რატომ არ მოიშორეს? ისინი ფორმიან ჯარისკაცებს ესურიან და არა შეუიარაღებელ მოქალაქეებს, ისე როგორც ასწავლიდნენ. ვიღაც იდიოტები არ გეკონოთ. ისინი ჩვენი ბიჭები არიან. როცა დავაკავებთ, ყველა საქმეს გავხსნით. და ეს განსაკუთრებული გუნდია. მაგრამ არ გითხოვს დაცვას როგორ გავივლით. ამ შესასვლელით არ შევალთ. იმ შესასვლელს გამოვიყენებთ. პროლენთან რა ხდება? შეგვიძლია ნებისმიერ წამს ვესტუმროთ. მინიმალურ ხალფას გადაგიხდი. კარგი. პლუს $3 მიტანისთვის. ჩაის ჩემთან ერთად იღებ, 4 შაბათს დაიწყებ 11-ზე. მადლობა. საჭმელი არ მომწონს, მაგრამ წამოვალ. ამჯერად ჩვენ გადაიხდი. გამორიცხულია. რა? ოლჯერზე მე რატომ უნდა გადავიხადო რა? საფული ამოიღე. არა, დღეს დამჭავ, წუხარ. ისევ ხო, ისევ. უძრდელი ხარ. ბლეკჯეკი $5 დავიწყე და 60-ზე ავედი. ნიკოლას ობრაიანი? დიახ. ეს უნდა გამომართვათ. უწყებაა. ხუმრობთ? შიშობ რომ არა. რა ხდება? ყველაფერი კარგადაა? მგონი განქორწინდები. განქორწინდებიო? კეთილი იყოს შენი მობრძანება ჩვენს კლუბში. პირადი საქმეები მოაგვარე, მეგობარო.
ან უკეთესად ჩანს, 4 დღის წინ ამ კვადრატში ავარიული გამორთვა იყო. ხო, ბოლო თვეებში არც ისე შეუათათ ხდება. ამბობენ რომ ყველგან ავარიული გენერატორები აქვთ, მაგრამ ასე არ არის. სიმძლავრე არ ყოფნით. ხო. პრიორიტეტულად დანაწილებენ. ყველაზე მნიშვნელოვანი საცავია. იქ ყველაფერი იდეალურად მუშაობს. მაგრამ პერიფერიული მოწყობილობები, კამერები ჰოლში, შრედერები სათვლელ ოთახში და მსგავსი რაღაცები ითიშება. ამ დროს კი კიდევ ერთი გამორთვა თეორიულად შეუძლებელია. მისი სიმულირება გინდა? შეგვიძლია. შესვლა და რამდენიმე წუთით ელექტროენერგიის გამორთვა. თეორიულად კი, მაგრამ სისტემის შესახებ ყველაფერი უნდა გავიგო. შესანიშნავია. როგორც კი სათვლელ ოთახში შევალთ, მხოლოდ კამერები დაგვრჩება. მათ საკუთარი კვების წყარო აქვთ, ამიტომ რაღაც უნდა მოუხერხოთ. ჩვენი გამოსავალი ელექტრომაგნიტური იმპულსია. 10 მეტრის რადიუსში ყველა კამერა და დეტექტორი გაითიშება. ეს ინფორმაცია საიდან გაქვს? ამაზე ნუ ინერვეულებ. სანდო წყარო მყავს. მანქანაზე რა ხდება? რამდენიმე დღეში მზად იქნება. პირდაპირ ფედერალურ რეზერვში მიდის. პირადობა. ხელი მოაწერეთ. თან კონდეთ. მეორე ლიფტია. კაფეტერია მეორე დონეზეა. შეუში, გემრიელი ჩანს. გაუში. შერონ, თქვენი შეკვეთა. გამარჯობა. თქვენი ჩეკი? როგორ ხარ? კარგადა. მადლობა. დიდი ხანი არ ვიყოლია. გაგიჟდე, გაჩომდე. კარგი დღეს გისურვებთ და ნახვამდის. უკვე გვაქვს. შენს კარგ დღეს გისურვებ. სადილი, დესერტი, სადილი, დესერტი. კარგად გკბილო. ისიც. ღმერთო ჩემო. მოვიდა. ულამაზესი ხარ. მადლობა. შენც კარგად გამიყურები. როგორ ხარ? ულამაზი კაბა. მადლობა, ეს დედა ჩემია, ეს როლანდოა. გამარჯობა. მე მალია ვარ, სესემონო, შენი გაცნობა. როლანდო, აი თურმე მისგან ხარ. მადლობა. მადლობა, შეიძლება? რა თქმა უნდა, კი. როლანდო, ეს мама ჩემია. მისტერ ლევო, სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. ცოტა ხნით წავიყვან. წამოდი დავილაპარაკო ძმაო. არ ინერვიულო, უბრალოდ დაელაპარაკება.
ასეთი საქმეა. ბოლო 16 წლის განმავლობაში ჩემი ქალიშვილის უსაფრთხოებაზე პასუხს მხოლოდ და მხოლოდ მე ვაგებდი. ახლა კი ცხოვრებაში პირველად ის სხვას უნდა გადავწე. არ ჩაისვარო, თორემ დედაშენს მთელი ცხოვრების განმავლობაში შენი ეტლით გასაიდნება მოუწევს. ვარჯიშობდი, მინდოდა ეს რაც შეიძლება რბილად მეთქვა. გასაგებია? კი. კი, სერ. Toi si ke hai u agua tai min. He? Kwa me to hila mai ai. Okay. Gekopa, gekopa. Dam shudde. Momismine. Ambobs rom istvis sasiamono sheni gatsnoba da kark sagamos gisurvebs. Tormetis nakhivarze gelodebit. Diakh. Diakh, tormetis nakhivarze, ki? Viknebit. Zalyan kargi. Goni gagiko. Луди ту შეიძლება. მეგობარო. დონი არა? ხო. ზუსტად. რამდენიმე დღის წინ დარბაში გნახე. კარგია. როგორ ხარ? შესანიშნავად და თქვენ ბიჭებო? ლონგბიჩ პოლის გუნდში ხომ არ თამაშობდი? სახე მეცნობა. არა, აკაური არ ვარ. და გასაკეთებ. მუშაობ? მოახსმობ. ხო, მართლა? კი. საშინელი საჭმელი აქვთ? ხო, ჩვენ კი. ქალების გამო მოვედით. დარბაზში შევხვდებით. ხო. აუცილებლად. შეხვედრამდე. ნომერი 55 არა? ჩვენ ერთსა და იმავე ნომერს ვატარებდით. ხომ სწორად მახსოვს? ტორენსის კოლეჯში ვსწავლობდი. რამდენჯერმე და გამარცხეთ. თქვენ და ის სკელტრაკა სამოელები. დიდები იყვნენ, მაგრამ ისეთი ზარმაცები. ალბათ იაფასიანი კონსერვების გამო. და გამარცხეთ. და გამარცხეთ, როცა მე ვსწავლობდი. და გამარცხეთ, როცა თქვენ სწავლობდით. და ახლაც და გამარცხეთ. აქ ოჯახთან ერთად ვარ. მათ წინაშე არ მინდა ცუდად მოვიქცე. კარგი. რა საჭიროა ეს აგრესია? რამე ცუდი გითხარი? რამე ცუდი ვუთხარი? ნიკ. რა? წამოდი რამე შევუკეთოთ. მეგობარო, მომისმინე. შესანიშნავი ოჯახი ყავს. გუაპატიეთ. მივდივართ. კამპაი. დარბაზში შეხვედრამდე, დონი. სასიამოვნო საღამოს გისურვებთ, ქალბატონებო. პოლიციელი ხარ? არა. შენ?
გადმოდი. იარე. მოსასმენი აპარატი სად გაქვს? გეყოფა, არაფერი არ მაქვს. მოსასმენი აპარატი არ მაქვს. არ მაქვს თქო, გეუბნები. საიდან გიცნობს? არ მითხრა რომ დარბაზიდან. არ ვიცნობ მას. მოკალიეს ნამბიჯვარი. მითხარი, ნამბიჯვარო. მომისმინე, პოლიციელი არ ვარ. შემთან იყო მოსული, მაგრამ შენ გიცნობს. შენ შესახებ ყველაფერი იცის. ისეთები, რომ თვითონაც არ ვიცოდი. ჩემ გადაბირებას ცდილობდა. და მეგონა, რომ მოვიშორე. რაიციან. არაფერი. არაფერი მითქვამს. არ ვიცი რამე. და კარგად იცი, რომ მე უკანასკნელი ვარ, ვინც გიღალატებს. გავიგებ თუ გამაგდებ, მაგრამ მათთვის არაფერი მითქვამს. Paraskevs. Gadaeci rom mushaobt. კარგია. ნამდვილად. Okay. Okay. კარგი. How you doing? როგორ ხარ, ნიკ? მე ნიკი ვარ. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად. ძერა. მოხშემზე რა გვაქვს? ალკოჰოლის სუნი გაქვს ნიკ. დამშვიდით. უკვე ვიახშმე. კალამი მომეცი, იდიოტო. დარეკვას ვაპირებდი. მომოუკვირაში სავახშმოდ მოწევას. წეული კალამი მომეცი. მადლობა, რუთ. მე უნდა... არა, არ გინდა. როგორი ღვინოა? საკმაოდ კარგია. ესე იგი, უბრალოდ ხელი უნდა მოვაწერო, არა? კარგი. ალბათ გასაგებია, რომ ჩემს გოგონებს თუ შეხები, დაელაპარაკებიან, უბრალოდ შეხედავ. ბუმ ბუმს გავაკეთებ. გაიგე? ეს აშკარაა. კონტრაქტში ამის ჩაწერა საჭირო ხომ არ არის? არა, არ არის. ნიკ, შეგიძლია წახვიდე.
საკმარისია ნიკ. ხო, ნამდვილად. ჰე? Come on. მოდი. ჩამეხუტე, მოდი. მოდი, მოდი. ფსიქიატრებთან წასვლა აღარ დაგჭირდება. მოდი. მოდი, ჩამეხუტე. აი ესე. კარგია. აუცილებელია ყველაფერი ცირკად აქციო. დიდი მადლობა. კარგი ნიკ, წასვლის დროა. წამოდი ნიკ, წავიდეთ. წეული პოლიცია გამოიძახე. ჯობია წახვიდე. გამოიძახე. მაპატიე. პოლიცია გამოიძახე. არც კი გაბედო შეხება. მაპატიე. არ შემეხო. ნიკ იღობა. ხთო, წადი. ისე ამოვნე. რა მოგივიდა? ბორაჩო. ბორაჩო. რა სიტყვი? ეს რა ჯანდაბა იყო? დარბაში მითვალთვალებდი? ცოტა ტრანკილო, კარგი? დაჯექი. Иду, Преди. Сюда хни дактовеб. Операция დასრულებამდე. Арафес დაგიშავებენ. Როდის იქნება? Параскевс. Сад. Ару იცი მხოლოდ დღე მითხრეს. Мадлоба ღმერთს რომ დღეს Параскевია. Дамიცავთ. Арафесზე არის ნერვეულო. დაგიცავთ. Don't worry about a thing. Better wear your Joe Shangileti არ დაგავიწყდეს. აუცილებლად.
Zi. Pigo River as Banki, Montebello Centrshi. Gasagebia boss, ruaze shevxdebit. Qolas gadaeci. Gavaketa rats mitkhari. McKenna. გამარჯობა საყვარელო. როგორ ხარ? კარგად? რასაკეთებ? უბრალოდ სამსახურში მივდიოდი და შენი ნახვა გადავწყვიტე. წინააღმდეგი ხომ არ ხარ? სკოლაში როგორ მიდის საქმეები? კარგად? კი, კარგად. მართლა? დედასთან რა ხდება? დედა და კასეტი კარგად არიან? და შენი დათუნი ისიც კარგადაა? კი? მოვენატრე? კარგი საყვარელო, კლასში დაბრუნდი. კიდევ როდის მოხვალ? მალე, ძალიან მალე. სახლში მინდა. მეც. კარგი, კლასში დაბრუნების დროა. მალე გინახულებ. პირდები. პირდები. მოდი. შესვენება დასრულდა. ბავშვები, მოდით. წადი საყვარელო. კარგად, мама. სტრაფად, მაკენა. მოდი საყვარელო. Thank you.
مهم زده. مهم زده. من کنیز گرشم. من خالی گرگم گوکس. دایی مخصوره. سازخلیس تیتی ارگم اگر سنم سرولا سرگا داد خود. تو گاد خود سرولیس تی بیایر چیه. ارتی نخورد اوتوماتوری. اوری اوتوماتوری. چی دی؟ گاد اگده دا خالی گموی خنه. شیم از میروم کارگا چاچی دا. ساکت گرسنی، نمزد خر. دانا چند روزی عراقی که بیت کنگه جیروز. یا ساکت بیام؟ کی؟ چای توی. چیت ممتم؟ مزد خر، مزد وار. Եչ միտանին լեպի գամոչնին է։ Գասագեբի է, չույնտան առապերի է, ջերար դա ուծգիատ։ Հոգործկի գամոլ են ավիկոնդ։ Դա գույլ ուդատ։ Գասագեբի է։ Մդգիս շուկ զչան թեպ սիղեբ են։ Ամի դիոտեպ շեխետ է։ Ոլան իատակզ է, իատակզ է, դա ձեքիտ, արգա ինձ հետ, իատակզ է, իատակզ է, կնորի, ծադիտ, ծրապատ, ծրապատ, գամոդի, դրոզ է, դրոզ է, դրոզ է, ծադի, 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 ուկան դա իխի հետ, խոլան, խոլան իատակզ է, Մոմիս մինետ, ուրադղեպիտ մոմիս մինետ, հատգան գամ է որեպաս արվապիրեպ, խելի արշեք իշալոտ, գաք էթե տրասած գետքի դա առապերս դա գիշավեպտ, ակ պուլիստույս մով էդիտ դա առատք են թույս, խոլանի խաշի, դրոզ է, ծրապատ, Որի նաբիջից էին խոլա, ախլակի մուխ լեպզ է, սրապատ, տելեպոնևի չաղարետ, խելեպի շե ուգարիտ, սրապատ, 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 դա գմիրովիս գարեշ է, կոնպորտուլատ մոյեցղ է, թակ դիդի խնիտվարդ, վին մեզ տուալետ չի ունդա, چای پسید.
do? Shin. Get out of here. Stop. Shit, Cherdy. Stop. Jackie. شاید صدای دام شده. شم هم خدا. غرمادی سوند که. کارگی. ویتی روم گانگاشی از غلاق زد تا که. اخلاق تلفن سعی کرد خرید تیر چی داره که. دچون سمت خونه بزگاد است. چای تره. کودی اوراس از دیرتی گوکس. زرتوا. زوله بیکواوس. ერთი საათის განმავლობაში 10 მილიონი დოლარი უნდა მოიტანონ დაბალი დაუნიშნავი კუპიურებით. პოლიციის სავსე აუზის მქონე ვერტფრენით. გადაეცი, რომ მოთხოვნებს თუ არ შეასრულებენ, საათში ერთ მძევალს მოკლავთ. პოლიციელები შენობას არ მოუახლოვდნენ. ვინმეს გამოგზავნას უნდა აპირებენ, მძევალს მოკლავთ. გასაგებია? ჩაიწერე. ახლა დარეგე. Ola tavis paljgobs bankis zartsva. Jandaba. Paco Rivera, Montebello. Wilsoxisa da Atlantikis kveta. Ეჭმიტანილები შეიარაღებულნი არიან. ეს რა ჯანდაბა? არა, ეს მათი ხელწერა არ არის. დარეკე და გადაეცი რომ ადგილზე ვართ და უთვალთვალებთ. არავინ მოვიდეს. შერიფის დეპარტამენტი ბანკს უთვალთვალებთ, არავინ გამოცხადდეს, ვიმეორებ, არცერთი ჯგუფი არ გამოცხადდეს. გვიანია, უკვე მოვიდნენ. Ола ნიუკან. შეჭერდით. შეჭერდით. რაჯანდაბას აკეთებთ? ბანკის ძარცვა სპეცრაზ მიგჭირდება. იდიოტები. სულ გაგიშდით? მათ უთვალთვალებდი და მაინც დაუშვიეს? ეს ჩვენი საქმეა. ერთი თვეა მათ უთვალთვალებთ. ეს თვალთვალია. დანაშაულია, დანაშაულს ახვეთას ვცდილობთ. მიდი, მიარე. გააღე. მოდი, წამოდი. აკეთ, და ჯეკი. ხმა მაღალზე ჩავრთავ. უპასუხებ, მაგრამ სახელების გარეშე. გასაგებია? გისმენთ. ვის ველაპარაკები? ბანკის მენეჯერს. სერ, მძარცველებს უნდა დავალაპარაკო. გისმენთ. კარგი, ნება მომენტში წარგიდგეთ. ოფიცერი, პარადა. კიდია ვინ ხარ? მოთხოვნებს ასრულებთ? ვის ველაპარაკები? კითხვაზე მიპასუხეთ. მუშაობთ ამაზე, მაგრამ უნდა გაიგოთ. ახლა ხანს მძევალი მოკალი. ჯანდაბა. ნადეკი. ნადეკი. არ გინდათ? სტრაფადი არე. გთხოვთ, რას აკეთებთ? გთხოვთ, არ გინდათ? გთხოვთ. ჯანდაბა. ჯანდაბა. იდიოტი ხარ, ბრაიან. მოთხოვნები გაიგე? კი, და შუამავალი გამოიძახე, ჯანდაბა. შენი დედაც. ჩემი დედაც? ხო, შენი დედაც. შენ გამოხდება ეს ყველაფერი, მამაცი ხარ? ცხოვრება მოგვეზრდა? სპეცრაზმი გამოიძახეთ. იდიოტი. ძრეველა ბობი გაბრაზდა. წამოდი, ბოს, დამშვიდი, დამშვიდი. სირი. სულელი ნაბიჯვარი. ჯანდაბა. რა ჯანდაბას აკეთებ მე რიმენ? დიახ. პოლიციის დეპარტამენტი, გთხოვთ არ გათიშოთ. მე დენი ვარ. მე დაგირეკავთ, სხვა არავინ. თავარი თქვენ ხართ? მე მენეჯერი ვარ, მათი მეთაურის სახელით გელაპარაკებით. მენეჯერო, რა ქვიათ? მომისმინეთ.
ერთი მძევალი უკვე მოკლეს ქალი. ისინი არ დაგელაპარაკებიან. თუ მოთხოვნებს არ შეასრულებთ. სხვებსაც მოკლავენ, უბრალოდ გამოგზავნეთ, რასაც ითხოვენ. ფული და ვერტფრენი გზაშია, მაგრამ დრო გჭირდება. 90 წუთი მაინც მომეცით. შესაძლებელია? კარგი. აღარ დარეკოთ. Акра префиксия. 562 Long Beach. Гисмент. Михуреб. Ки. Ам не хвида намоцромас როგორ აპირებ. არ ვიცი. ჩემი ნომერი მასთან იპოვე. არ დავნებდები. არა უშავს. ხელბორკელი მაინც არ წამომიღია. ო, ხედავ. Сорат пикроб. Ке. Верт пренник зашия да их дачдеба. Пирдапир шесасуэлтан. Расагебия. Ормаги кари акарис, чоулебреви ки ак. А, петке. საცავია აფეთქეს. ეს რა ჯანდაბა იყო? ფედერალური რეზერვის დეპოზიტების განყოფილება გისმენთ. ელივარ ალამედიდან, პიკო რივერადან მოწოდების შესათახმებლად გირეკავთ. 4 შაბათს 14 საათზე შესაძლებელია? დიახსავსებით. შესანიშნავია, მადლობა. აქ ვართ არა? ხო, აქ ვართ. ეს რა არის? საკანალიზაციო არხი, რომელიც ამ რუკის მიხედვით ამოვსებულია. სად არის ეს წყვილი ვერტფრენები? ბრძანებას ველოდებით. დამშვიდი, სანუ უნდა წავიდნენ. ჯანდაბას ბრძანება. უნდა წავიდეთ. ობრაიენ, შენ. სულ გაგიჟდა? უთხარით რომ დაბრუნდეს. იქნებ გაჩუმდე. წადდი შენი. დავაზღვიოთ. ნიკე წავიდა, ვაზღვევთ. ჯანდაბა, სერიოზულად აკეთებს? სად მიდის? კარგად ხართ? კი.
Nick, Sheriff's Department. Nick. Supta. Supta. Ეს რა ჯანდაბა? ნიკ, სათხარ. ელი ვარ ალამედიდან. ბაკური ვერადან მოწოდების შეთანხმება დამავიწყდა. დღეს რომელზე შეიძლება? Silverbeck-ი ვარ. დაადასტურეს? კი, 14 საათსა და 45 წუთზე, 2 წუთში. Paco Rivera. გენერატორი მზად არის? კი, მზად ვარ. მარშრუტი შეცვალეთ? ხო, ერთი კვირა. კარგი. საბუთები მოჩვენეთ. ახლავე. აი. კარგი. გაიარეთ. მადლობა. კარგ დღეს გისურვებთ. გააღე. Nico Rivera 2 და 2. ხო, ჩვენია. კარგი, მოიტანეთ. 1, 2, 3. Sign here. ხელი მოაწერეთ. ახლავე. ახლები ხართ? დიახსერ. ცოტათი დააგვიანეთ. ო, საცობში გავიჭედეთ. არ ვიცი საიდან გადმოგიყვანეს, მაგრამ აქ ყველაფერი ზუსტად გვაქვს. თუ აგვიანებთ, დარეკეთ. კარგი, აუცილებლად. ჩემი ბრალია. უბრალოდ დარეკეთ. გამომყევით. ლუიჯი, ალამედადან არიან, შეამოწმე, გასაგებია. ახლები არიან. ცოტა ხნით გავალ. კარგი სამუშაოა. ნორმალური, კარგი ანაზღაურებით. როგორ ხართ? კარგად თქვენ?
ჩვენს. ხელი მოაწერეთ. მხოლოდ ასიანები? პირველში მხოლოდ ასიანები, მეორეში კი არეულია. უნდა დაელოდოთ. კარგი, როგორ ციტყვით? დასხედით რა მედალიეთ. თავისე იგზენით როგორც საკუთარ სახლში. კამერები ჩანაწერები გჭირდება შეძლებ? პროფესიონალის დახმარება გჭირდებათ? აუცილებლად. დაუბერდი, დანაშაულის ადგილის შემოწმებას შენ დაგითმობ. Silverback მზად ვარ. Greenpeace Silverback-ი ვარ. გენერატორი მზად არის. გასაგებია. ფთიშავ. კარგი, ახლა ვეგავარკვევთ. ჯონი, ისევ დენის პრობლემაა. შევისვენოთ. ოთახიდან გამოიყვანე. გამოდით. მუშაობა შეწყვიტეთ. 10 წუთი შევისვენებთ. სრაფად. ახლავე, ახლავე, ახლავე. წავიდნენ მარტო ხარ. ვისვენებთ. გასაგებია. მოემზადეთ. ელექტრომაგნიტურ იმპულსს ვრთავ. სიმშვიდეა. კი. მზად არის. ჯანდაბა, კამერებს რა შეერს? მე ასეში მუშაობს? არა. ხუთი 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 0143 გვიანია. გესმენთ. შერონი ვარ რეზერვიდან. შეკვეთა საათნახევრის წინ გავაკეთე, შესვენება მიმთავრდება. მოვდივარ, თითქმის მოვედი. რესტორანში დარეგეს, იჩქარი. დეტექტორები არ მუშაობს. არა, ყველაფერი გამოირთო. სისტემა გადატვირთე. მზად არის. ოთახები შეამოწმე. ჯანდაბა, მცველი მოდის. დაწექი, დაწექი. მე ასე ოთახს ვამოწმებ. დეტექტორები აღარ მუშაობს. ლუიჯი. Срапат, срапат. Хо, Луиджи. Хо, Джандаба, Луиджи. Мушаобис дроа. Гай меоре, Расел, Сулело, Гилакс муацები. Ра Джандаба ხდება დღეს. Луиджи მუშაობა უნდა დაიწყოს, ის კი არ პასუხობს. კაფეტერიაშია, წადი და მოიყვანე. გასაგებია, მივდივარ. მორჩა, გამოდი. ამის დედაც.
Luigi, საუბრის დროს რაც იაზე ღილახს მოაწვევი, შენი ხმა აღარ ისმის. ძმაო, შესვენებაა. წამოდი, სათვლელი უნდა შევამოწმოთ. მეგობარი წამოიყვანე და წამოდი. წუთნახევარი ორი წუთი გაქვს ძრაფად. ჯანდაბა. ჯანდაბა. Мовидне да имале. Luigi, რას ხედავ? ბევრ მტვერს. ყველაფერი კარგადაა. რას მომაწმებთ? განსაკუთრებულ არაფერს წავალ და მანქანებს შევდავ. შეამოწმე რომ ყველაფერი მუშაობდეს კარგი, გასაგებია. სათხარ. სამიტილაციო მილში. გრიმბის მორჩა წადი. დენი მოვიდა. ყველა თანამშრომლის აყურადღებოთ, შესვენება დასრულდა, მუშაობა დაიწყეთ. ცენტრალურ განყოფილებას დაუკავშირდი, გადაეცი რომ მერვესა და გრანც მომოწმებთ. პატრულებმა ისევ არ უნდა შეაშინონ. გასაგებია. გადავცემ. ბოლომდე სავსე არ იყო? მოდი დავითვალოთ. შვიდას თორმეტი ათას ორასი. შვიდას თორმეტი ათას ორასი. რასელ დავასრულეთ. გასაგებია, დაცვა გაუშვი. დაცვას გაუშვებ. მზად არის. მაგრამ ორივე ყუთი ნახევრად ცარიელი იყო. რა? კონტეინერები ნახევრად ცარიელი იყო. ასეთები მოგცეს. შემდეგ ჯერზე ტომრებში ჩააწყვეთ. გაცილებით მარტივი იქნება. ტვინით იმუშავეთ და არა კუნთებით. კარგი, მადლობა რჩევისთვის.
ჩაის მოგცემდით, მაგრამ ძალიან დიდხანს ვალოდინე. გაიგე? დღეს ერთადერთი კურიერი ვარ, მაპატიეთ. Мабатет, კიდევ ერთხელ უნდა შეგამოწმოთ. ახლავე. კურიერია. გაუშვი. მოიცადე. 2-4-5. გამოუშვი. აქ მოდი. ჩემ სიაში არ ხარ. საწერია შენი გვარი. სად არის? არ ვიცი ალბათ, სხვა ცვლის მცველმა ჩამწერა. ორა საშინელება. ფულის დაბრუნებას მოვითხოვ, მედი, დავიბრუნებ, კარგი. გასაგებია. მზად არის, ბედნიერ გზას გისურვებთ. მადლობა ოფიცერო, გაიარეთ. კარგ დღეს გისურვებთ თქვენს. კარგი წადი. მადლობა. ფულის დაცვა თუ შეიძლება. გისმენთ. კურიერი ხომ არ გინახავთ? წითელი მაისტორი ჩავგანიანი. მეტრი 80 სიმაღლის. რა? შეაჩერეთ. უჩეს უთვალ თვალეთ. ჩვენ კი გზა ჯვარედინზე გავალთ. გასაგებია. დაცვამ კიდევ ერთხელ შეგვამოწმა სათხარდ. გრანდი სამხრეთით, ვერნონი გავიარეთ. ახლა გეიგს გავივლით. გასაგებია. გადმოდი. დროზე. სწრაფად გადმოდი. გადმოდი, გადმოდი. უკან, უკან, უკან. აი ასე. უკან, დამშვიდი ძმაო. ეს არის, ეს არის წითელი მაისური თორკვარტალში. ეჭმიდან ილს ხედავ. აღმოსავლეთით მიემართება მეცხრეზე. ილს უახლოვდება ქუჩის სამხრეთ მხარეს. მისინ გააჩერე, მიდი, მიდი. დავიჭიროთ ეს ნაბიჯვარი. ყველაფერს გვეტყვის. მანქანაში, დროზე. დაარტყი. ჯანდაბა. საქმეს შეუდექით, დავასრულოთ და წავედით. პატარა ნაბიჯვარი. სად არის?
სად არის მეთქი? მოკლავ ნაბიჯვარო, სად არის მეთქი? სად არის? მითხარი. სად არის, თქვი? Pacific Horizon-ის ნაგავსაყრელი. სამხრეთ შესასვლელი. იქ შევთანხმდით. გისმენ. დონი დააგავეს. გაიმეორე არ მესმის. ვიმეორებ დონი პოლიციელებმა აიყვანეს. მაგრამ მე სუფთავარ. საწავიდე ძმაო. ჯანდაბა. მეჭებო ყველაფერი იპოვეთ? გონი. კი, ყველაფერია მანქანაში. Pacific Horizon-ის ნაგავსაყრელი, სამხრეთ შესასვლელი. 10-4 გასაგებია. დანარჩენები სად არიან? აიყვანეს. ეჭმიტანილებს ხედავ. შავი 4-კარიანი სუბურბანი. სამხრეთით მიემართებიან. Slauson Avenue-ს უახლოვდებიან. Santa Fe-ზე მჭირდებით. საცობია, საიდან? გზას აკეთებენ. ალამედაზე ვართ, სამხრეთით მივდივართ. ჯანდაბა. სამიზნეს ხედავ 6 საათზე. ჯანდაბა. წინგზა გადაკეტილია, ვიმეორებ, წინგზა გადაკეტილია. ხედავთ? ჩვენ უკან 30 მანქანაა. ეს? საცობში გავიჭედეთ. მოემზადეთ, ფეხი წავალთ. ჯანდაბა. ხო. ისინი არიან. ჯავშან ჟილეტი მომეცი. გამომართვი. კარგი. უნდა დავაკავოთ, სანამ გზა გაიხსნება. ხელბორკილები გავუკეთე. ეჭვმიტანილებს ჯავშან ჟილეტები აქვთ. მხოლოდ კიდურებსა და თავში ესროლეთ. გასაგებია, შეუხვიე. ჯანდაბა. გზათხართ? წავედით. ჯანდაბა, რა, მანქანიდან გადმოვიდნენ.
მარჯვნივ წადით. გას, ბორაჩო, დამაზღვიეთ. მიორ, მარცხნივ დარჩი. თქვენ მოკვე მომეცი. წავედით. დაძაკით, დაძაკით. დაწეკი. დაწეკით. დაწეკით. დაწეკით, დაწეკით. მანქანაში დარჩით. მანქანაში დარჩით. შერიფის დეპარტამენტი. ქალბატონო, მანქანაში დარჩით. ჯანდაბა. ბორაჩო. წავედით, წავედით. გას, მიოფი, გზა გადაუჭერით. ტონი, ზი, მზად ხარ? წავედით. წავედით. წავედით, წავედით. დავედით. დამაზღვიეთ. ჭიწწული. წამოდი, წამოდი. წამოდი, წამოდი. ტონი, ცოცხალი ხარ? წადი, წადი. ჯანდაბა. წადი. გაზღვევ. წინ. ჯანდაბა. კედლის უკან, კედლის უკან გაიქცა.
ჩემი შვილები. ახლა ყველაფერი უფლისნებაზია დამოკიდებული. გასმის? ჯანდაბა. არ ღირს. ოღონდ უბნებოდი. ხო, მე უბნებოდი. ეს რა ჯანდაბაა? ხედა? შეხედა. ჯანდაბა. So what?
თოვლის გუნდების გაკეთებას აპირებდნენ? 10000 წალის. ბიჭები როგორ არიან? საავადმყოფოში წაიყვანეს. ბორაჩო სოლს დაურეკავ. კი. კარგი. 64-ში მოხდება. წუხარშენი ანის დაღუპის გამო. მადლობა. როგორ ხარ? ნორმალურად. ნიკ. შეეშვი მოწევას. აი. ორგანულია. თავიდანვე რეზერვს უმიზნებდნენ, არა? ასე გამოდის. დონი აქ არის. წავიდა. არ გინახავთ? სამსახურიდან წავიდა. ორი დღის წინ. დალევთ. კარგი ექნებოდა. კი. დაუსხით საუკეთესო. მადლობა. ის ახალი ნახე? უზარმაზარი ტრაგი აქვს. მეორე დარბაში მუშაობს. ნორმალურია. გამარჯობა ძმა, როგორ ხარ? ნორმალურად. ცოლმა იცის რომ აქ ხარ? რა თქმა უნდა. კი, იცის. სამსახურში როგორ აგიყვანეს? დათვლა მაინც იცი? ჩემ გარემოცვას ვაკონტროლებ. ბევრი ვერ ხვდება.
წყეული ფროილანი. გამარჯობა ბიჭებო. გამარჯობა, როგორ ხართ? ლუდი? რა თქმა უნდა. გევ, ლუდი ყოველთვის. და შენ? მე არ მინდა. თუმცა იყოს. როგორ გინდა? გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. და ჩემთან რატომ მოხვედი? შენ მხეცი ხარ მეგობარო. სხვა ამას ვერ შეძლებს. მომისმინე. თუ გადავწყვეტ, ყველაფერი ჩემი იქნება. გუნდი, გეგმა. შენი არა გასაგებია. სრულიად. კარგია. და ისიც. ჩემი შვილი. მითხანს ვაგროვებდი. სადი შოვე? ბარში? ცდილობდი. მაგარია. იდეალურადაა. გაგიმარჯოს. მადლობა, მიყვარს როცა პრინცესას მეძახია. ახლოს მუშაობთ? კი. ბრილიანტების მაღაზია? ხო. ლუდი ჩემზეა. ფილმს ახმოვანებდნენ მსახიობები ნათია გაბელაშვილი და მიშა რომანოვი. ხმის რეჟისორი სალომე მელაძე, თარგმანი ნიკო შერვაშიძე. გახმოვანებულია აჭარანეთკომის მიერ. ფილმი წარმოგიდგინათ აჭარაბეთკომმა. Just made.